გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობ ცნობილ ბრიტანულ ბანკ Standard Chartered-ს მკაცრი სანქციები ემუქრება. ვაშინგტონი მას ირანთან ფინანსურ გარიგებაში ადანაშაულებს. მსოფლიო საფონდო ბირჟებზე Standard Chartered-ის აქციები უკვე 21%-ით დაბრუნდა. Standard Chartered-ი უარყოფს ირანის ბანკებთან კავშირს. ამერიკელები ამტკიცებენ, რომ ბოლო 10 წელიწადში Standard Chartered-მა 250 მილიონი დოლარის ოდენობის 60-ზე მეტი ფარული ტრანზაქცია განახორციელა თეირანთან. ვაშინგტონმა სანქციები ირანის ბირთვული პროგრამის შესაძლებლად გასულ კვირას განსაკუთრებით გაამკაცრა. Ახალი აკრძალვებით იზღუდება ირანთან ვაჭრობა უცხოეთიდან ფინანსური ოპერაციები და თანამშრომლობა ენერგეტიკის სფეროში. The real challenges of course are Standard Chartered-ის სერიოზული გამოწვევის წინაშეა უნდა დაამტკიცოს რომ ირანულ ბანკებთან უკანონო თანამშრომლობას არ ეწევა. წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკა მას ბრალად დასდებს თამაშის წესების დარღვევაში და ირანთან ფარულ მაქინაციებში. ეს ბანკის ნდობის კრედიტს კიდევ უფრო დასცემს. ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრი ბობ კარი ოფიციალური ვიზიტით ისრაელში ჩავიდა, შეხვდა ებრაელ კოლეგა ავიგდორ ლიბერმანს და პრემიერ ბენიამინ ნეთანიაჰუს. ბობ კარმა იერუსალიმში ჰოლოკოსტის მსხვერპლთა მემორიალი ყვავილები ჩიამკო. ისრაელის შემდეგ ბობ კარი რამალაში ჩავიდა და პალესტინის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ავსტრალიელი დიპლომატის განცხადებით, კამბერა მომდევნო 5 წლის მანძილზე პალესტინელების ფინანსურ დახმარებას გააორმაგებს. მისი აზრით, პალესტინის დასავლეთ სანაპიროზე ებრაული დასახლებები კონტრპროდუქტიულია და ავსტრალია პალესტინის სახელმწიფოს შექმნას უჭერს. Спасибо.